მეორეს დაიღუპა, როცა დაიბადა 14 ივნისს. განსაკუთრებული სიყვარული ჰქონდა ჩემი და უდიდეს ყურადღებას ღებულობდი. მე მახსოვს ხელი მოვიტეხე ოქროყანაში და აბედა ყავდა. 5 წუთში გაჩნდა და წამიყვანა ათარბეგოვის ქუჩაზე, იყო ძალიან კარგი სავანტყოფო. და მიმიყვანა იქ და მე მგონი ჩემი ხელი არავის აღარ ახსოვდა, რომ ნატამ მიმიყვანა. მე მინდა გითხათ, რომ ყველგან დავყავდი. აი მკერავთან დავყავდი სულ გრიბოედოვზე, იქ იკერავდა რაღაცა მანტოს თუ რაღაც. ახსოვს როგორ აცხობდა. იცით, ესეთი ნავთქურა იყო და ნავთქურაზე ბურჟუიკას ეძახდნენ მაშინ. აი ესეთი ის იყო და იმაში აცხობდა ღვეზელს. და სხვათა შორის ფიალებით, აი ფიალებით მოიტანდა ხოლმე ბულიონს და ამ ღვეზელს. აი სანამ დაიწყებოდა кейფი. და მამაკაცები ამას მიირთმევდნენ და მერე უკვე იწყებოდა кейფი. ეს რატო? რო არ დამთვალიყო, რო ყოფილიყო სასაცილო, რო ყოფილიყო საინტერესო. საინტერესოა ის, რომ ბოლოს მახსოვს, სანამ წავიდოდა მოსკოვში, მოვიდა დიდი იასამნების თაიგულით. როცა ამოვიდა უკვე, შემოვიდა მამაჩემის დაბადების დღის მეორე დღე იყო, წინა დღეს ვერ მოვიდა და იყვნენ რაღაცა, არ ყავდა სტუმრები იმ დღეს. ისაუბრეს და მერე წავიდა, გავიდა საძილე ოთახში და დედიკომ დამიძახა და მითხრა, რომ დაიმახსოვრე შენი მამიდა. მიწოლილი იყო, იცი, დაღლილი ვარო, ძალიან ბევრი საქმე მქონდა. და მივწვევი დედას უთხრა და რო შევხედე მისი თვალები, აი მისი ძლიანად ეს პროფილი, ჩრდილი, ღამის ნათურაენთო და მისი აი ეს მთელი აი სილამაზე და თმეები და ყველაფერი კედელზე ისახებოდა ჩრდილად. აი რა უცნაურია, ეს იყო ჩემი ბოლო დამახსოვრება. მე მომცა სიცხე იმ დღეს, როცა ასვენებდნენ და მთელი დღე ვიწექი და მარტო მიმიყვანეს უკვე პანთეონში.